ავიწყებ გირჩი ბატონო ვახტანგ თქვენ რას ფიქრობთ ივანიშვილის ამ შემთხვევაში ეკონომიკურ პროექტებზე ეს იქნება წყალტუბო ამასთან და რასაც ის ქველმოქმედებას ეძახეს პანორამა თბილისიც კი განაცხადა რომ არის ქველმოქმედება და ბიზნესი არ ამაქო მომგებიანი ამ ქვეყანაში მოგესალმებით მადლობა მოწესთვის ვერა ეს ესეთი თემა მარტივი თემა არ არის სხვადასხვა მხრიდან უნდა შევხედოთ და ამის შედეგად შეიძლება რაღაცა დასკვნა გავაკეთოთ. ერთი მხრივ ადამიანი რაღაცას რო აშენებს, ძალიან რთულია რო თქვა რო რატო აშენებსო, ხო, ან რაღაც რო აკეთებს ფიზიკურად. მაგრამ მეორე ნახეთ როგორი სიტუაცია არის, რომ ბიძინა ივანიშვილი არის ამ ხელისუფლების თავარი გადაწყვეტილების მიმღები ადამიანი, ხო? შესაბამისად მასზე არის სრული პასუხისმგებლობა იმ ეკონომიკურ მდგომარეობაზე, რომელიც ქვეყანაში გვაქვს. და ის რომ მაგალითად არავინ კაცშული არ მოიძებნა 7 წლის თავზე იმისთვის რომ ან წყალტუბოში რამე გააკეთოს ან რაიმე ბიზნეს პროექტი ანუ ინვესტიცია განახორციელოს ამ ქვეყანაში და გახსოვთ ალბათ რომ თვარწები წინა თვესში იყო ეს მონაცემი რომ 50% თქონდა შემცირებული პირდაპირი უცხოური ინვესტიციები ქვეყანაში რაც მიუთითებს იმაზე რომ ამ კონკრეტულ ქვეყანაში ამ კონკრეტულ საზოგადოებაში ხო საზოგადოებაში ნაკლები და ნაკლებ ადამიანს ჯერა რო ჩვენ გვაქვს კარგი მომავალი. შესაბამისად ნაკლები და ნაკლები ადამიანი დებს ჩვენს ქვეყანაში ფულს. დარჩა ბიზინა ივანიშვილი, რომელსაც ერთი სხვა ცხადია, რომ კარგია რომ რაღაცას გააკეთებს, მაგრამ სხვა გზა არც აქვს რეალურად პოლიტიკური, მის გარდა კაცშული ფულის ჩამდები არ არის ამ ქვეყანაში. ეს ერთი ნაწილი, ესე რომ შევხედოთ, ხო? და მეორე ნაწილი წარმოიდგინეთ. ეხლა ჩვენ მაგალითად ვუყურებთ, რომ იმაში რა ქვია წყალტუბოში ამდენი ხნის განმავლობაში ეს ობიექტები ესე არის მიტოვებული და რაღაც რაღაცა არ გამოჩნდა რომელიც მივა და გააკეთებს, ხო? მაგრამ ეს ხო სინამდვილეში ჩვენია ყველასი. და რატო არ აქვს ფასი? ფასი იმიტომ კი არა აქვს რაღაცა წყალტუბო ცუდი, გეოგრაფიული მდებარეობით არის, ან იქ რაღაცები არ ვარგა და ასე შემდეგ. არამედ პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ეს ყველაფერი რო ჩვენია და ჩვენ ვერ ვახერხებთ ჩვენივე საკუთრების გამოყენებას. ქრჩება ესეთი გზები, ანუ ესეთი გზები რომ თავრობამ რამე მოუხდეს, ნებისმიერ შემთხვევაში უკეთესია ვიდრე რაღაცეები იყოს უპატრონოთ და ფუჭდებოდეს, ამ პერიოდის განმავლობაში ვიღაცა მოვიდეს და რამე გააკეთოს. ანუ ამ თვალსაზრისით თუ შევხედავთ, გინდა პოლიტიკური კორუფცია და არ ხვით ამას. იმიტომ რომ ქვეყანაში ყოველთვის იყო რამე შეიძლება ბიუჯეტის ფულითაც იგივეს არ ვაკეთებთ, როცა საჭიროა. უბრალოდ ამ ადამიანს აქვს თამათ ისეთი საკუთარი რესურსი, რომელიც გინდა ფილანთროპია დაუძახოთ ამას, გინდა ინვესტიცია, რაც გინდა დაუძახოთ, ნებისმიერ შემთხვევაში მხოლოდ ეს ადამიანი დაგვრჩა ქვეყანაში, რომელსაც შეუძლია მსგავსი ტიპის პროექტები აწყოს. ანუ რა გამოდის ახლა მილიარდელები რომ არ გვყავდეს ასეთი ქართულ საქართველოში ეკონომიკა წარმოდგა. არა, ეკონომიკას ვერ შველის. ეგ არ გქონდეთ ეგ ილუზია, რომ ბიძინა ივანიშვილის ინტერვენციები ეკონომიკაში ამ ტიპის გინდა სოციალური ენტერპრენიორობა დაუძახოთ ამას, გინდა პოლიტიკური ასე ვთქვათ აქტივიზმი და ასე შემდეგ, რომ ის ეკონომიკას შველის. ეკონომიკას რო არ შველის, ყველა სხვა დანარჩენი ფაქტორი გვეუბნება რა მდგომარეობაში ეკონომიკა და ამაზე მე ვილაპარაკოთ. ბადვახტანგა, ბიძგი იქნებაო და მაგალითად მოიყვანა აბასტუმის მაგალითი, ივანიშვილსაც ეს მოგყავს. მაგალითად, რომ მე იქ რეალურად 1000 სტუმროს ვაკეთებ და ინფრასტრუქტურას და რაღაც ამოტყოფოს ვეხმარებიან. დანარჩენი ბიზნესი დაინტერესდა იქ რაღაც Silk Road ჯგუფი იქნება, ვთქვათ, აჭარა კოტემური გულავა და სხვა და აკეთებენ ქართველი ბიზნესმენები. ანუ ჩემი აქტიურობა და ინფრასტრუქტურის განვითარება აღმოჩნდა ბიძგი განვითარებისთვის რეალურად ბიზნესი და იგივე იქნება წყალტუბოშიც ამბობ და არ გამოდგება ბიძგად ასე ვთქვათ. ისე ახსენდება ახალ აი წინა ხელისუფლების რაღაც 2011 იყო შეიძლება 10. აი ესეც პერიოდი იყო რა. და ვანომერაბიშვილს ხვდებოდით, რაღაცას ვლაპარაკობდით, იქ ეკონომიკა რაღაც ვის როგორ წარმოდგენა ხო. ვანომერაბიშვილი ზახდა რომ მოკლედ რა ეს ბიზნესიო რაღაცა არ არისო გონიერიო მოკლედ ესეთ რაღაც ამბობდა. აი მე სადღაც ვეუბნებოდით რომ აქო სასტუმრო ააშენეთო. არავინ ვერავინ ვერ დავითანხმეთო რა. ბოლო სადექითო და ჩვენ თუ ნავაშენეთო უცბათო. იმაზე სტრაფა თავაშენეთო და რავი კარგად გამოვიდაო რა ყველაფერიო რა. აი ახლა წარმოიდგინეთ რომ როგორც აი განცდა არ ქონდა წინა ხელისუფლებას, აი თვითონ როცა აშენებდა, როცა იცოდა რომ იმის უკან პროკურატურა იყო, ის იყო და რაღაც და ისასტუმრო რომ გასაგებიოში, მაგრამ იქნებ ისასტუმრო საერთოდ არ იყო იქ ასაშენებელი. ანუ იმიტომ არ ამბობდნენ ის ბიზნესმენები უარს იქ რაღაცის გაკეთებაზე, რომ მომგებიანი არ ეხა დამთავრდა, დამთავრდა, დამთავრდა. ზალი დააშენებინა, ცოტა მოძრაობამდე, დღეს კარგად მუშაობს. დამთავრებინე. ხო. ხო და
ეს ბიძინა ივანიშვილის, როცა წავა ქვეყნის რეალური მმართველი, სადღაც დაიწყებს ფულის ჩადებას. იქ ხო მთელი რაღაცა თავრობა ისა ესა ყველანი დაორგანიზებულები არიან. თქვენ ხო იცით, რამდენი ბიზნესი აფინანსებს ხოლმე ხელისუფლებას საარჩევნოდ. Ato afinansemen kholme, itoro kho khelisuflebas tan arian zan akhlos, kho? Da plus mele tenderebs igeven. Kho da shesamamisat Bizne Ivanishvili ragatsa akhal favorit proekts ro moifikrebs. Tkveni azrit, sakartveloshi ramdeni biznes imis gamo ki ara ro ik ragatsa puli ishovs, aramede itoro sheinarchunos urtiertoba khelisuflebas, ase amovnos. Abastomashi amido tsavide. Ratkhma unda, ki me getmeshkha. Ik ro tsasuliqo Ivanishvilis natsat vigatsa arabi biznesmeni chamosuliqo da imas miekheda savad mqopostvis da imas gaeketebina ert sastumro rogorc amtib, kho? Gakhandeboda Silk Road-i is jgupi es jgupi da ik daiqeboda es ragatsa bumi. Me ara var magashi dartsmuneuli. მე მგონია რომ ეს ადამიანები უბრალოდ საკუთარ საზოგადოებრივ პოზიციას არ ითვალისწინებენ და აი ამ იმით ლაპარაკობენ. ანუ რეალურად ეგ არგუმენტი საერთოდ არ არის არგუმენტი. ანუ ვახტანგ, თქვენგან დავიწყებ ისევ, მაგრამ ოპოზიცია ხშირად ამბობს რომ ივანიშვილი ქვემოქმედი კი არ არისო, მეიტაცა მთელი ქვეყანა იყიდა ასე თქო. როგორც პოლიტიკური თვალსაზრისით გულისხმობენ, ანუ მეიტაცა ისე ეკონომიკური თვალსაზრისით ასე შემდეგ. მეტა მართვა იცოდეს და მეიტაცებინაგაც. თქვენ რამდენად ეთანხმებით ამბობთ რომ ივანიშვილმა აი ამ პროექტზე რასაც აკეთებს, სიამდვილეში კი რა ქვემოქმედება კი არ არის, არამედ იყიდა მთელი ქვეყანა. თუ სერიოზულად ვაპარაკობთ ივანიშვილისთვის, მე მგონი მნიშვნელოვანია პოლიტიკური ხელისუფლება და ამისთვის მგონია, ეხლა ჩემ ამისთვის მგონია, რომ რასაც აკეთებს, მაგიტო აკეთებს. ეხლა მე არ ვიცი მართლა ადამიანის მასში ვერ ჩაძრები და წარმოდგენა არ მაქვს, თქვა ხელისუფლებაში მოსვლამდე, როდესაც ის ფულს ხარჯავდა, ამას რა მიზნით აკეთებდა. მაგრამ რადგან ის პოლიტიკაში მოვიდა, იდეაში პოლიტიკაში მოსვლის მერე ქველმოქმედება ცოტა წარმოუდგენელი ამბავია რა. და თვითონაც ამას ლაპარაკობს რეალურად. მე უბრალოდ წავიკითხე ყურადღებით, რას ლაპარაკობს და კარგად ვერ გავიგე ბევრი რაღაცა და ამაზე უფრო მინდოდა ყურადღების გამახვილება. ანუ ის რომ ივანიშვილი ქვეყანა იყიდა, ეგრე არ არის, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში, რა ვიცი, ძირითადი ნაწილი სიმდიდრის არის ჯერ კიდე სახელმწიფოს ხელში და ადამიანებს ბევრი არაფერი არ აქვს, ისე რომ არც ივანიშვილი არ ახლა ის რომ სხვებთან შედარებით დიდარია, გასაგებია საბანკო ანგარიშითაც მშვენივრად ჩანს ეგ ამბავი. მაგრამ მეორე რასაც ლაპარაკობს ეს კაცი ახლა ლაპარაკობს რომ რაღაცა სოციალური ანტერპრენერის ფენომენი ვარო რა ფაქტობრივად აი ესეთი ხო ეს ახალი სიტყვა შემოიტანეს ხო ეს რას რა იგულისხმება ახლა ამაში იგულისხმება რომ მიუხედავად იმისა რომ თვითონ ამბობს რომ ბიზნესის ამოცანაა რომ მოგებაო კონდესო მე მოგება არ მაინტერესებსო რა და წარმოიდგინეთ რაღაცა 120 მილიონად 120 მილიონი დახარჯულს ასტუმროს 60 ყიდის მოგებაო არ მაინტერესებს ნებისმიერ დროს გავყიდიო ეს ხო ფაქტობრივად ძალიან აცდენილი აი წარმოიდგინეთ ესე რომ ვიმოქმედოთ სხვა სფეროებშიც რა ანუ არ ვიცი მოვიდეთ და გავაკეთოთ რაღაც ქარხანა რომელიც აგებაზე იმუშავებს მე კიდე რაღაც გავაკეთოთ რომელიც ესე იმუშავებს მარტო ეს ობიექტები ხო არ არის რომელსაც რაღაც კაპიტალის ფასი აქვს რა ანუ ასე ხო ფაქტობრივად ქვეყანა დაიქცევა და მე რას აკეთებს ივანიშვილი ხშირ შემთხვევაში იმ ქველმოქმედებას რომელსაც ასე არაეფექტურად ეწევა ამას ჩუქნის სახელმწიფოს და ეს რას ნიშნავს და ეს იმას ნიშნავს რომ ამას ხო გავყიდიო ბატონო ამ კი ბატონო გაყიდოს მაგრამ ზოგადად ხო ესეთი ის ქონდა ხოლმე რაღაცა ტრადიცია რომ ესე აკეთებდა ხოლმე რა ეს რას ნიშნავს რომ ეს იმას ნიშნავს რომ რაღაცა ბიზნესი რომელიც არაეფექტურია წარმოიდგინეთ კერძო საკუთრების პირობებშიც კი რო არა ეფექტურია და იმას რომ სახელმწიფოს გადასცემ რომელიც თავად ბუნებით არაეფექტური მენეჯერია. მე ის იქ რას იზავს? ანუ ამიტომაც ხო ეს პრობლემა, ანუ ამიტომ პრობლემა ზოგადად ასეთი დამოკიდებულება ბიზნესის მიმართ, რომ მე რაღაცას ვიზავ, იმიტომ რომ მე მოგება არ მაინტერესებს. მოგება სინამდვილეში არის ძალიან მორალური კრიტერიუმი. ანუ მოგება ზომავს შენ საქმე კარგად გააკეთე თუ ცუდად გააკეთე. ეს ადამიანი ხცელ ინტერვიუში ამბობს რომ მეო საქმეებს ცუდად ვაკეთებო, მაგრამ ამ ცუდად თუ საქმეებს თუ სპეციალურად ვაკეთებო, იმიტომ რომ ჩემი მიზანი არ არისო ისო, რაცო ნებისმიერი ბიზნესის ამოცანა სოფლიოშიო. და არასახელებს კონკრეტულად რა შედეგებს აღწევს ამით, ან არც ერთ განარარი არანაირი კრიტერიუმი. ამბობს რომ ამით ვაინ დავაინტერესებს. ხო, არც ერთ გაზომვადი არ არის. ახო და მაინც პარაგრაფი დავაინტერესებს. წავახალისებ. ესეთი მაღალი დონის სასტუმრო არ არისო და ამიტომ მაღალი დონის ტურისტებს მოვიზიდავს რეგიონიში. მე რა ვერას ვიზიდავ ნახეთ. ზვირს ვინც ხარ? კი ბატონო, ანუ რაღაც ახალი თეორია შემოგვთავაზა ადამიანმა, რომელიც ჩემთვის პირადად არის უცნობი. არ სადაც ამიკითხე, არ ვიცი ეს როგორია. ხო, არ ვიცი კონკრეტულად, მაგრამ ხო შეიძლება რომ ამ ადამიანმა, რომელიც ასეთი წინვალ ინიციატივით გამოდის,
უბრალოდ ახსნას კრიტერიუმები, როდის არის ეს სოციალური ენტერპრენერშიპი წარმატებული, როდის არ არის წარმატებული. ანუ ის 60 მილიონი რო წააგო, გავიგე. მაგრამ ამ 60 მილიონის წაგება ხო რაღაცისთვის დაჭირდა. ეს რაღაცა რა არის? აი ეს რეგიონის განვითარება. რამეში გამოიხატება? რამდენ პროცენტენის დაგვაქვს, იცი? ანუ ძალიან დაბალი დაგვაქვს, ხო? 4 და 7-იანი. ხო, ანუ ჯამური ზრდა მთელი ხელისუფლების პერიოდში ძალიან კატასტროფულია. მით უმეტეს წარმოიდგინეთ, რომ ანუ წინა ხელისუფლება ხო არ მოგწონდა. ანუ წინა ხელისუფლებას ხო უფრო მაღალის დახოდა. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ ამ ადამიანს ფულიც აქვს დამატებით, ხო? ანუ არაფერი ხელს არ უშლის, აი უზარმაზარი ავტორიტეტი ჰქონდა მოსვლის მომენტში. ყველანაირი ხელფეხი ჰქონდა გახსნილი, რომ რაცაც სწორად ჩათვლიდა, ის გაეკეთებინა. ეხლა რაზე ვდავოთ, რომ ის იდიოტური დაპირებები, რომელიც იმან გასცა ხელისუფლებაში მოსვლის დროს, არ შეასრულა და რატო არ შეასრულავდა? კიდე კაი არ შეასრულა ეს დაპირებები. წარმოიდგინეთ, ეგ დაპირებები რო შეესრულებინათ, მაშინ რა მოხდებოდა? რატო? როგორ, კაცო, მართლა რო ისექნა? ხელფასისა, პენსია რო გაიზარდოთ, ცუდი იქნებოდა. კი, ცუდი იქნებოდა. ბევრი რამე ცუდი იქნებოდა. თან იმ ფონზე რაც გააკეთა, აი წარმოიდგინე, რომ ეს რაც შედეგი მივიღეთ ხო ნახეთ და ამას რო დამატებოდა ის დაპირებები, რომელიც აი 5 მილიონი სოფელს რო იყო და სოლარიუმები რო იყო და იქ რა ვიცი, ბენზინის ფასი რომ და რო იკლებდა და აი ეს ყველაფერი რო ხელოვნურად გაეკეთებინა. ხო წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ ეხლა ფიზიკურად დეფოლტი გვექნებოდა ქვეყანას, არ ვიარსებოდა. დაუკრიფავდა და რომ მიუტანდა. აი ეს ხო, ანუ ეს ხო მაგას ნიშნავს, რომ აღარ უნდა გვეარსება. ანუ მე მოკლედ აი ეს წარმოდგენა მაქვს ამ ივანიშვილის, ეს მე ფიქრობ რომ 2020 წელს, ჩემი აზრით ეს არის 2020 წლის არჩევნებისთვის მზადების პროცესი. ბეჭვი ქონდა ღადოს რომ იტყოდით.